ჩვენთან ერთად დღეს ირაკლი კობახიძეცაა, საერთაშორისო პატრიოტთა მოძრაობის ქართველი გმირი. მან მოიგო არჩევნები ლიბერალებისა და ლიბერალთა მოძრაობის წინააღმდეგ. დამაჯერებლად დაამარცხა პროგრესისტები და ევროპაში ერთ-ერთ უდიდეს ეკონომიკურ ზრდას მიაღწია. ერთადერთ ეკონომიკურ ზრდას. და ძვირფასო მეგობრებო, ეს ხდება მაშინ, როცა მისი ქვეყნის 20% სრულად არის დაკავებული რუსეთის მიერ. მან უფლება არ მისცა ბრიუსელს, რომ ამ უკანასკნელს ქვეყანა ომში ჩაეთრია. მან არ დაუშვა, რომ მისი ქვეყანა მეორე უკრაინა გამხდარიყო. ეს უდიდესი მიღწევა და უდიდესი გამარჯვებაა. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. გამოიწერე და გაიგე ამბები ლიბერალური ცენზურის გარეშე.